ეს მაგის მეით. ახლა? Me არ მაქვს ხვა ტელევიზიაში წასვლის ზედა ტანსაცმელი. დღეს უნდა მევიდა. მაგრამ რო წავედით იმ მეორადებში, იმენი მქონდა რამეს ვიპოვიდი კარგს. ეგვე გვიპოვე. ხო და მე დავიღალე. მე საჭიროა მომამზადეთ. მე ამ დაიძინა. მე წყალი მომიტან და დახამდა. ამიტომ ტელევიზიაში წასული არაფერი არ მაქვს. იგივეთი არ წავა. Ну, არ მინდა. ამიტომ ხვალ უნდა ვიყიდოთ. აი, იკა მოიყვან დამისი თუ გინდა. ასადაგის. და მე აი ხმარი. აფეთქავი არ მიაკას. მოდი ის. გეგმა ციხეშია. წყალი დაიწმინდა, იცით? ჩვენ წავი, წყალი ვიყიეთ და წყალი დაიწმინდა, შემცირდა. წყალი დაიწმინდა და მოემატა მაგრამ. და გასუფთავი. მინუს რამდანი მალარი? ეე, თავში ვისურტყავ, ბიჭო. სადა? მაინც. და მოიზღიდა. სამართლიანი რა იყოს? ყველას რა ვურკავდა, ჩამხავს არ ვურკავ. აა არ მეძინება, უბრალოდ ძალიან სიმყუდროვის განწყობა მაქვს. სიმყუდროვის განწყობა მაქვს, ხოლმე ძალიან რასაც წვიმს. ეს ვერ მოიშორე რა. მოვიწრე. შამი მქონდა რა მხელ და კიდე მაქვს. PMS. ვიცი. ხა მოვარ და იმენა მომთეთქავს. ჩემი ნაზი და ლამაზი ხარი. მოდი ძიდა მოდი არ დამინდა. შევჭა. შევჭამ. შეჭმული ხარი იქნება. მაგს გავაკეთე. ამ სიტუაცია მაგრამ აა მოდი რა ბობი რა ბობი ვინც იყავს იმის ყაბიც იყავს და მიწის სუნი აუ როგორ მიყვარს ალბათ იმიტომ მიყვარს ძალიან ხალხო ეს ძალიან წვიმა ამიტომ ლაკოდეხში საერთოდ სოფელში აა ეს ადგილი სადაც არის მიწა ბალახები ფოთლები ხე აი რო წვიმს შეიძლება მომატყა თვალი ესე რო წვიმს და არის მიწის ასფალტის ბალახის ყვავილების ხეების წვიმის აი ამ ყოფს წუნი ერთად და მე როგორ მიყვარ და ამ ხელს იმყუდროვის გრძნობა მაგ ხელს იმყუდროვის გრძნობა არ მაქვს არასდროს სანამ შემთხვე ფუნქციის ჩაქრა და მე ვიმა 5%-ზე და ბატარეა ანუ ეგეც სიმყუდროს ხო მაგრამ ხომ არასდროს ხო რა საქმე შო აა როგორც წვიმის დროს აი ამიტომ ასე ძალიან ძალიან სიკვდილები მოს აი თუ ხაჯია რაი მე რო ხაჯი აა აი ეს წყალი ისე ვარ და ის მაგაი
ეი ნანი გასუთავდები ხე ხაში მე დაწალი იქნება თავინა დავიპარე ერთად გადიასვა წავიდე მე და შე და უნდა ვიყიდოთ ზედა თორე აბრი ამი წავიდე იქა ფორმულაში ზედა მაგდოზე დათქოე ჩემსას ახა ხეს რომ ვიყიდეთ გასარეცხია ჯე კაპიტანი ამერიკის ზედა იყო ძალიან მომეწონა მე ჩავის კაცის იყო მეც კი ჩავის მაგრამ ისეთი გახუნებული იყო ისეთი პროსტა აზრია კანდეთან დაინახა ხალხმა იქა კაი მამა არიო კაი მარი არიო ამბურს აბანი ისულერები არ არის ამბურს არა მაინც მაინც მაქონმა კითხვის ნიშნები მარა კითხვის ნიშნების გარეშე ქალები საძვარც ხო შენ კიდე ზახის ნიშნები გო კაცეს ის გადაგედოთ ჩემი ფქერა და წერეთ კომენტარებს. დამბურძგა უპირდა. დამცვიდა უნახვარი ნაპოლკაციო. ესე როგორ შეიძლება მაგ? დაწოლა რომ მინდა და რო არ მეძინება. აი მეც ეხლა როგორ შეიძლება ხიცი ზუსტად ასე წვიმდეს. წვიმის ხომ მესმოდეს და ცოტა ხანი ვიწვე. აი ნახევრად ხო ნახევრად როგორ ჩემთან ერთად ნახევრად როგორ გძინება და ნახევრად როგორ გძინება ნახევრად როგორ გძინავს და თან რო არ გძინავს და თან და აი ხმა როგორ ესმის ხო აი ნახე ეს თან იმას აფუჭებს ხო და აი ეს კიდე იზოლირებული იყო სადო რანატრებია გაიგეთ და გაიგეთ და შენ იზოლირებული ხა გაიგოთ მაინტო კიდე შენი იზოლირება უნდა მიზოლირებულ კაცსა. სუდ კაცსა, საშინელ კაცსა. ა, როგორ კაცი? ფიკა. რა? როგორ კაცი? ფიკა, როგორ კაცი? ეს საშინელი კაცი, რა მეგონი თასოდ გზნობ ხოლმე. საშინელი კაცი, აი ყარე, ყარა უნდა. საშინელი მამაოთა. სახანას მოწვალი როგორც ცოტა შებერილია შებერია ამის გაფრინდება ვთი მეკნე ახლა გამოვწრი მოკეთე ფასებო აი ეს უნდა დავიწყო ესე დამთავრდა დღანდელი დღე ახლა დაიწყოლი ამ ყველა იყია წყალი 4 ბოთლ წყალზე რახავ კარასა და სარარეცოდი არა საერთოდ ეხლაც არა სასურველი ჯერ იმ წლის დალევა პირდაპირ კრანი და დღესო ტალახი მოდიოდა ხაიგრეა მე რა კარუში უბრალოდ რავის რა კარვიც მოკლედ ეს არის დღეს ბოლო ვლოგი ბოლო დღეს ბოლო დღეს ისე არა დღეს ხო და ხალდივამდე ხალხო და ხალხო ხალდივამდე მივიყიდოთ ხო რამე ვიყიდოთ რომ იქ ჩავიდეთ რამე ვიყიდოთ რამე ჯაჭვისპერანგი ჯაჭვისპერანგი რაც მინა ერეკლე მეორე კია მეში გარგვეული არ უნდა იყოს ან ჩვენ მოკლა უნდა მას ხო გეუნებით არა სულ ტოჩკებს ეძებს სად უნდა დავიდე ტერიტორიულ ისპანიში არ უნდა ვიყავით 70 ლარინეზე და უნდა თავი ფროტონე და ყოველი გასასვლელი ხო? აჰა. რომელზე? კათამწყერცხი რომ მოადგებაო. რომელ საათზე? საღამო 7. ვაშე და წასვლი კი აბა მანქანა მომაკითხავს. ანუ წამიყვანს და მომიყვანს. მანქანა მოგაკითხავთო და საგიყვანთო და მე ხი კითხო იმიტომ რომ
იმიტომ შემომთავაზეს, რომ პიკი საათია. გადაცემის ჩაწერა 1 საათი იქნება და მე უკან დაბრუნებაც და ანუ პლუს ბავში რომ მყავს და რაღაცა. ხეივარ ვარ მყავდეს იკასავა ყაინი მითავს და არც ვაწვალებდი იმათ, მაგრამ რაღაც დატოება ყოველთვის პრობლემა ყოველთვის და ამიტომ მირჩენია რომ იკა ევასთან იყოს და მე წამიყვანე და მომიყვანე მითხოთ თუ საშუალება არის. ხვალაც იწრეა.